საკონსულტაციო კომპანია, რომელიც უკვე 5 წელზე მეტია ოპერირებს ბაზარზე. ჩვენი მიზანია ადამიანების მხარდაჭერა იმისთვის, რომ მათ საკუთარი ბიზნესისთვის საუკეთესო გადაწყვეტილებები შექმნან. თავის გუნდმა შვედეთის მხარდაჭერით მიმდინარე პროექტის ფარგლებში მიიღო დაფინანსება პროექტების მართვისა და გუნდის მართვის პლატფორმების განვითარებაზე. შესაბამისად, ჩვენმა გუნდმა შექმნა ქართული პლატფორმა TimeSavvy, რომელიც მართულ გუნდს ეხმარება შეამოწმოს, გაზომოს, შეაფასოს და თვალყური მიადევნოს თანამშრომელთა ეფექტური მუშაობის პროცესზე. ასევე გუნდის წევრებს ეხმარება, რომ მათი time management-ის სკილები გაუმჯობესონ, ასევე გაზარდონ მათი პროდუქტიულობა, რაც საბოლოო ჯამში მათი კარიერული წინსვლისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი წყაროა. აქ მინდა დავამატო, რომ ისეთი კომპანიებისთვის, რომელთა საქმიანობაც დაფუძნებულია პროექტების მართვაზე ან მიმართულებები გააჩნიათ, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ჰქონდეთ ისეთი ინსტრუმენტი, ამ შემთხვევაში მაგალითად პლატფორმა, რომელიც საშუალებას მიცემს, რომ თვალყური მიადევნონ როგორც დროის დანახარჯებს, ასევე მაგალითად მოახდინონ შემოსავლების გაზომვა და გადანაწილება პროექტების ან მიმართულებების ჭრილში. შესაბამისად, TimeSavvy სწორედ აი ამის საშუალებას იძლევა. მინდა ასევე აღვნიშნო, რომ პროექტის ფარგლებში ჩვენ ვიმუშავებთ პროექტების მართვის და CRM პლატფორმაზე. ეს პლატფორმა გულისხმობს მომხმარებელთან ურთიერთობების მართვის სისტემას და ამ პლატფორმის ფარგლებში შემუშავებულია პროექტების მართვის უფრო ეფექტური ინსტრუმენტი. გარდა ამისა, CRM პლატფორმა საშუალებას იძლევა, რომ მომხმარებელთან ურთიერთობისას ბიზნეს კომუნიკაცია იყოს უფრო გამართული და უფრო ეფექტური.